Amerika Ebola's virus სუცხადებს პრეზიდენტი ბარაკ ობამა ეპიდემიასთან საბრძოლველად დასავლეთ აფრიკაში 3000 სამხედრო საგზავნის ამასთან დაგეგმილია 2000-მდე სავალე ჰოსპიტალის გახსნა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით თეთრი სახლის ლიდერი ატლანტაში ემორის საუნივერსიტეტო კლინიკის ექიმებს შეხვდა აღნიშნული საავადმყოფო პირველი სამედიცინო დაწესებულება გახდა ამერიკაში რომელმაც ვირუსი დაავადებულებს დახმარება აღმოუჩინა ბოლო მონაცემებით ებოლას ვირუსს დასავლეთ აფრიკის ქვეყნებში 2400 ადამიანი ემსხვერპლა 9700-ზე მეტი კი დაინფიცირებული შექმნილ სიტუაციასთან დაკავშირებით გაეროს უშიშროების საბჭოში 18 სექტემბერს საგანგებო სხდომა უნდა გაიმართოს. წარე სიმართლეა, დასავლეთ აფრიკაში ახლა ებოლას ისეთი ეპიდემია მძვინვარებს, რაც ადრე არასდროს ყოფილა. სიტუაცია კონტროლიდან გამოდის, მდგომარეობა სულ უფრო უარესდება. სამწუხაროდ ვირუსი ძალიან სწრაფად ვრცელდება.